სხვა არის. იმიტომ რომ მე პირდაპირ გეტყვით ნინა კაკავაძის კანდიდატურას არც მე არ ვემხრობი. მე მგონია რომ ეს ქალბატონი არის არაობიექტური და არის მიკერძოებული. ის ატარებს ალბათ ჩემი აზრით ნაციონალების ინტერესებს, მაგრამ ეს იყო ოპოზიციის არჩევანი და ოპოზიციის კვოტა. მე მგონია რომ ოპოზიცია ვერასდროს ევროპულმა საქართველოს წარადგინა ნინია კაკაბაძე ოპოზიციის ქვეყნის ინტერესებზე ორიენტირებული, ეს მათი პასუხისგებლობა, მათი კვოტა არის და თვითონ აგონ ხალხის წინაშე პასუხი.